აფხაზეთის დღეები ასე ეწოდებოდა ფოტოგამოფენას, რომელიც 28 სექტემბერს ეროვნულ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში გაიხსნა და ორგანიზატორებმა იგი სოხუმის დაცემის დღეს მიუძღვნეს. გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს 5 დღის განმავლობაში საშუალება ჰქონდა დაეთვალიერებინა აფხაზეთის სხვადასხვა ქალაქების მონატრებული ხედების თუ ღირსშესანიშნავი ადგილების ამსახველი ფოტოები, რომლებიც უცხოელი სტუდენტების მიერაა გადაღებული. გამოიფინა აგრეთვე აფხაზეთის თემაზე შექმნილი წიგნები, რომელიც დაცულია ეროვნულ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში. გამოფენილია კვირის ბოლომდე მნახველებისთვის აფხაზეთის ფოტოები და აფხაზეთის შესახებ გამოცემული და ჩვენს ეროვნულ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში დაცული წიგნები, ფოტოები კი, რომელსაც ხედავთ, არის დაახლოებით 3 წლის წინ უცხოელების მიერ გადაღებული აფხაზეთში და მათ მოგვაწოდეს ბიბლიოთეკას, ბიბლიოთეკის საკუთრება უკვე ეს ფოტოები. ეს ისეთი დღე არის, რომელიც ყველა ქართველს ტკივა და მიუხედავად იმისა, რომ ბიბლიოთეკარია თუ ბიბლიოთეკის კითხველია, ყველას გვაწუხებს ამ დღის მოგონება. იმედი გვაქვს, რომ როდესმე შევძლოთ სოხუმში დაბრუნებას. ჩვენ წარმოადგენთ საინტერესო გამოფენა, რომელიც 2 წლის წინ იყო გადაღებული ჩვენი ბიბლიოთეკის მეგობრების მიერ. თვითონ სოხუმშივე ეს არიყვნენ ქართველები, უცხოელი მეგობრები ყავდა და ამიტომ შეძლეს შესვლა და გადაღება, რაც ჩვენი აზრით კიდევ ერთხელ შეახსენებს სოხუმს და დაანახებს თამცა საზოგადოებას, თუ რა წარმოადგენს სოხუმი დღეს. მე ვფიქრობ, რომ ესეთი პატარა გამოფენები, შეძახილები აუცილებელია, რომ არ გადაინაცვლოს ამ საკითხმა, სადღაც რეიტინგში უფრო ქვევით, სულ უნდა იყოს პირველ რიგებში.